მადლობ. წინააღმდეგი ხომ არავინ არის? მოგესალმებით პატივცემულო დელეგატებო. მოგესალმებით. ტასო ჩართოლანი, ზაქრო ციკლაური, ნანა გიორგიევის სამი წევის შემადგენლობით და აგრეთვე მანდატების წრფით გამიდასტუროთ თანხმობა. ბიძინა ივანიშვილს, დიდ ქველმოქმედს, მეცენ საქმე გვაქვს აღებული თითოეულ ჩვენთაგანს. ჩვენი ის არჩევნები, რომელიც გველოდება სწორ გადაწყვეტილებებს მივიღებთ. დღეს გვქონდა მორიგი კონფერენცია, სადაც მოხდა სამგორის საოლქო ორგანიზაციის ხელმძღვანელის არჩევა, ქალბატონი მაკა სარაშვილი. მე მინდა მას წარმატებები უსურვო და დარწმუნებული ვარ, ჩვენ ერთად ძალიან ბევრ მნიშვნელოვან საქმეს გავაკეთებთ ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხალხისთვის. კონფერენციები გაგრძელდება მომავალშიც, არა მარტო დედაქალაქის მასშტაბით, მთელი ქვეყნის მასშტაბით, სადაც იქნება არჩეული ადგილობრივი საოლქო ორგანიზაციების ხელმძღვანელები.